მოგესალმებით, მინდა გიჩვენოთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ ფიტნეს რეზინით უკანა მხრის, უკანა დელტოიდური კუნთების განვითარებისთვის სამი ძალიან მაგარი ვარჯიში სახლის პირობებში. მოუბრუნდით რაიმე მყარზე ეს რეზინა. გადავიდეთ მეორე ვარჯიშზე, მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვამოძრაოთ იდაყვის აღსარში ხელი. გადავიდეთ მესამე ვარჯიშზე დღეისთვის და ეს ვარჯიშები გავაკეთოთ 4-4 მისვლით 12 გამეორებებით, კვირაში 2-ჯერ ან ერთხელ მაინც. ეს ფიტნეს რეზინები არის სხვადასხვა სიმძიმის დაწოლის, მაგალითად ეს წითელი რეზინა აკეთებს იმიტაციას, რომ ჩვენ ვეწევით 7 კილოიან ჰანტელს. ესენი შეგიძლიათ შეიძინოთ ჩემი ინტერნეტ მაღაზიის ვებგვერდზე შეკვეთის ფორმის შევსებით ან ჩემს ნომერზე დაკავშირებით. გემშვიდობებით, დროებით.